არის უფასო სტატისტიკური ანალიზისთვის შექმნილი პროგრამა, რომელიც დაფუძნებულია სხვა სტატისტიკური ანალიზისთვის შექმნილ პროგრამაზე, რომელსაც ერქვა ესი. Და სწორედ ამიტომ აქვს არსაც ერთასოიანი სახელი და მისმა შექმნილმა როსმა და რობერტმა რას ვაირჩიეს, იმიტომ რომ თავიანთი ორივე სახელის პირველი ასო იწება რასაზე. Ari 1990-იანი წლებიდან იქნებოდა და 2000 წლიდან შეიქმნა უკვე ისეთი, როგორსაც ვიცნობთ და გაიცნობთ და იმედია გიყვარებათ. Და რადგან სტატისტიკური, კონკრეტულად სტატისტიკური ანალიზისთვის შეიქმნა არის, აქვს ძალიან კარგი გრაფიკული და სტატისტიკური ანალიზისთვის განკუთვნილი ხელსაწყოები. Და სწორედ იმიტომ, რომ უფასოა და ძალიან კარგი ხელსაწყოები აქვს, ძალიან ბევრი ადამიანი იყენებს არს და შესაბამისად აქვს დიდი მხარდამჭერი საზოგადოება. რაც იმას ნიშნავს, რომ ნებისმიერი კითხვა, რაც შეიძლება ოდესმე ართან დაკავშირებით გაგიჩნდეთ, შეგიძლიათ უბრალოდ დაგუგლოთ, ან რომელიმე არის ფორუმზე შეხვიდეთ და ან უკვე იქნება კითხვაზე გასმული პასუხი, ან შეგიძლიათ იკითხოთ და ძალიან ბევრი ადამიანი დაგეხმარებათ. არის აქვს 15000-ზე მეტი დამატებითი პაკეტი, ანუ პროგრამას რო გადმოწერთ, თავიდან მოდის თავისი საბაზისო ფუნქციებით, თუმცა თვითონ არის მომხმარებლები, ქმნიან დამატებით პაკეტებს, რომლებიც შეიცავს დამატებით ფუნქციებს და შეიძლება მონაცემთა ბაზასაც შეიცავდეს. და ესეთი პაკეტი უკვე ძალიან ბევრია, ანუ ნებისმიერი რამის გაკეთება ალბათ რაც შეიძლება მოგინდეთ არში, ამისთვის უკვე განკუთვნილი კონკრეტული პაკეტი არსებობს, თუ არა და შეგიძლიათ, რადგან არის ძალიან მოქნილი პროგრამა, შეგიძლიათ ნულიდან დაიწყოთ ფუნქციების წერა და თქვენ თვითონ შეგაკეთოთ ფუნქციები, რაც ჯერ არ არსებობს არში, თუ არის ესეთი. Მოდი ვნახოთ რისი მაგალითები იმის, თუ რისი გაკეთება შეიძლება არში. Ой, გვორცლი ატომღაც. ეს არის ერთ-ერთი მაგალითი იმისა, თუ რისი გაკეთება შეიძლება არში. ეს არის word cloud-ს ეძახიან ინგლისურად, ქართულად ალბათ სიტყვების გრუპელი. შეიძლება რამე საიტებზე და ბლოგებზე უკვე ნანახი გავსგავსი, ანუ უფრო დიდი ასოებით წერია ეს სიტყვები, რომლებიც ახშირად არის გამოყენებული, ახშირად არის მოძიებული იმ კონკრეტულ საიტზე. შესაბამისად, უფრო პატარა ასოებით არის სიტყვები, რომლებსაც უფრო იშვიათად იყენებენ. ამის გარდა მსგავსი ჩარტების გაკეთება შეიძლება არში, ალბათ უკვე გინახავთ სტატისტიკური ანალიზისთვის გამოიყენება ხოლმე მსგავსი ჩარტები და საკმაოდ მრავალფეროვანი ჩარტების გაკეთება შეიძლება. ამის გარდა უფრო განსხვავებული ჩარტების გაკეთება შეიძლება, როგორიც არის ეს ორი. პირველ ჩარტს ასაც ხედავთ, ძირითადად ეს ქსელური network analysis-თვის გამოიყენება ხოლმე, მაგალითად თქვათ, ეს ყვითელი ბურთულები არის, შეიძლება აღნიშნავდეს ადამიანებს, ხოლო ეს ხაზები იყოს დაკავშირებული იმათან, ვისთანაც დამეგობრებული ხარ Facebook-ზე. და მსგავსი ანალიზებისთვის ძალიან კარგი ვიზუალიზაციის საშუალება მსგავსი ჩარტები. ასევე არში შეიძლება ინტერაქტიული ვებ აპლიკაციების გაკეთებაც, პაკეტი, ეს არის გაკეთებული პაკეტით, რომელსაც ქვია Shiny. და კონკრეტულად ეს საიტი არის ლოს-ანჯელესში, ხალხს ეხმარება კარიერის გზის არჩევაში, არის რამდენიმე ფილტრები, რაც შეგიძლია მოფილტრო, რაც კონკრეტულად შენ გაინტერესებს და გიგდებს ამ კარიერის გზა როგორ ვითარდება, რა ხელფასამდე შეგიძლია აღვიდე და ასე შემდეგ. ასევე თამაშების გაკეთებაც შეიძლება არში. ზოგი ადამიანი არს მხოლოდ ხელოვნებისთვის, ხელოვნების შესაქმნელად იყენებს. ეს ორი ნამუშევარი, რასაც ხედავთ ახლა ეკრანზე, არში არის გაკეთებული და ძალიან ბევრი არტისტი არსებობს, თურმე მეც ახლა ხას აღმოაჩინე და ძალიან მაგა ნამუშევრებს ხმიან. ასევე არში შეიძლება რუკაზე მუშაობაც, ეს რუკა სწორედ არში არის გაკეთებული. რამე მონაცემები თუ გაქვთ ისი დაყრაცგინათ, მაგალითად რუკაზე ვიზუალიზაციისთვის, შეგიძლიათ არში გააკეთოთ ეს, მაგალითად თუ გაქვთ საქართველოს სხვადასხვა ნაწილში მოსახლეობის რაოდენობა და გინდათ რომ ჩარტის გრაფიკით გამოხატოთ ეს, ან ამინდის პროგნოზისთვის და სხვადასხვა ნებისმიერი მონაცემის დასაკვირვებლად რუკაზე მოკლედ. ეს არის რამდენიმე მაგალითი იმისა, თუ როგორ შეიძლება გამოიყენო არზე, კიდევ უამრავი გამოყენება აქვს არს. და ახლა არლეიდის ორგანიზაციაზეც რომ მოგიყვეთ ცოტა. არლეიდის ორგანიზაცია
გლობალური ორგანიზაცია, რომელიც 2012 წელს შეიქმნა და მისი სამფრანცისკოში ახლა კი გლობალურად ძალიან ბევრ ქვეყანაში აქვს უკვე ესე ვთქვათ გუნდი და მისი მთავარი მიზანი იყო, რომ გენდერული მრავალფეროვნება გაეზარდა არის საზოგადოებაში, იმიტომ რომ სამწუხაროდ სულ რაღაც 4 წლის წინ 2016-ში მხოლოდ 15% პაკეტების შემქმნელების იყო მდედრობითი სქესის, დანარჩენი 85% კი მამაკაცების შემქმნელი იყო და არის ladies შემქმნელებს უნდათ, რომ ქალებისთვისაც მიეცათ საშუალება ესწავლათ არის და დასწრებოდნენ უფასო შეხვედრებს და კონფერენციებს, როგორიც არის ეს. ასევე არ ladies ორგანიზაციის მიზანი არის მონაცემთა ბაზების გაზრდა და არის პაკეტების შექმნა. რაც შეეხება აი ეს არის საიტები, ამ პრეზენტაციაზე ცნობა უნდა გქონდეთ ყველას და თუ სურვილი სამემ შეგიძლიათ დაათვალიეროთ. GitHub-ი არის არ ladies გვერდი, სადაც ყველა შეხვედრების მატერიალებს ინახავენ ხოლმე. არლედის თბილისს რაც შეეხება, ჩვენ ვცდილობთ ხოლმე რა თვეში ორჯერ მაინც გავაკეთოთ მსგავსი შეხვედრები. შემდეგი შეხვედრა იქნება 7 ოქტომბერს და იქნება ინგლისურ ენაზე და თემა იქნება ჯანდაცვაში მონაცემთა ანალიზისთვის როგორ გამოიყენება არი. ხოლო ამის შემდეგ 17 ოქტომბერს უკვე ნატო ხალაძე ქართულ ენაზე მოგვიყვება ვიზუალიზაციის შესახებ. ჩვენს შეხვედრებს ვიწერთ ხოლმე და უმეტესობა არლედის გლობალის YouTube გვერდზე იდება, სადაც თუ ვერ მოახერხებთ დასწრებას, შეგიძლიათ რომ YouTube-ზე ჩვენს YouTube გვერდზე ნახოთ ხოლმე. აქ არა მარტო ქართული არლედის შეხვედრები იდება, არამედ მსოფლიოს მასშტაბით რა შეხვედრებიც იმართება. იდება ხოლმე YouTube-ზე და ჯერჯერობით ცოტა ვიდეო არ რადგან ეს კორონას პერიოდში შეიქმნა ეს YouTube გვერდი და კიდევ უფრო ცოდნის გაღმავება თუ მოგინდა შეგიძლიათ გადახვიდეთ ამ გვერდზე და უყუროთ ხოლმე ვიდეოებს. ეს არის ეს საიტები, სადაც შეგიძლიათ აგლედის თბილისის შესახებ ინფორმაციები ნახოთ ხოლმე, მითაპს ვდებთ ხოლმე ჩვენს შემდეგ შეხვედრებს, ასევე ჩვენს Facebook გვერდზე და GitHub-ზე იდება ყველა ის პრეზენტაცია და მასალა, რასაც ვიყენებთ შეხვედრებზე, ასევე ჩვენს email-ზე შეგიძლიათ მოგწეროთ. ეს არის რამდენიმე ის წყარო, სადაც შეგიძლიათ კიდევ უფრო გაიგმოთ ცოდნა ამ სემინარის შემდეგ. მაგალითად, Stack Overflow არის ესეთი ფორუმი, სადაც ადამიანები არის მომხმარებლები, კითხვებს სვავენ და ხალხი პასუხობს. შეგიძლიათ თქვენ თვითონ დასვათ კითხვები ან მოიძიოთ რამე თუ გაინტერესებთ უკვე და უკვე პასუხგაცემულია. RSIC არის საიტი, სადაც შეგიძლიათ დამატებითი არის პაკეტები მოძებნოთ. მაგალითად, იცით რომ გინათ აპლიკაციის შექმნა არში, ან რაღაცა ვიზუალიზაციის გაკეთება არში, მაგრამ არის ძრა პაკეტი შეიძლება გამოიყენოთ ამისთვის. მაშინ ამ საიტზე შეხვალთ და მოძებნით თქვენთვის ასურელ პაკეტს. ასევე data camp კურსები ძალიან კარგი წყარო ამისთვის, რომ არის ისწავლოთ, ბევრი სავარჯიშოები არის, ინტერაქტიული სავარჯიშოები არის და შეგიძლიათ ესეც გამოიყენოთ. და Rstudio cheat-sheet არის ერთი შპარგალკები, რომლებიც აი შევხედოთ. ეს ერთგვერდიანი შპარგალკებია ხოლმე სხვადასხვა პაკეტებზე, რომელიც მუშაობის დროს ძალიან გამოსადეგია ხოლმე. მოდი დავიწყოთ. Rstudio ყოველს გადმოწერილი უნდა გქონდეთ უკვე, თუ არა და ეს ორი საიტი არის, საიტანაც უნდა გადმოწეროთ. პირველი რაც არის გადმოსაწერი, ეს არის თვითონ არის პროგრამა, ეს შეგიძლიათ შეხვედრათ ამ საიტზე, craneireproject.org, რომელიც გამოიყურება ესე და თქვენთვის სასურველი ოპერაციული სისტემისთვის გადმოწერთ, თუ Windows-ი გაქვთ Windows-ისთვის, თუ Mac-ი გაქვთ Mac-ისთვის. დამატებით კიდევ უნდა გადმოწეროთ Rstudio. Rstudio არის გარეშე არ მუშაობს, ამიტომ არის აუცილებლად უნდა გქონდეთ გადმოწერილი, იმისთვის რომ Rstudio მიმუშაოს. Rstudio არის არზე დაფუძნებული ესეთი სამუშაო გარემო, რომელიც უფრო კარგი ინტერფეისი აქვს და უფრო მოსახერხებელი არის გამოსაყენებლად. Rstudio-ს გადმოწერა ხდება ამ საიტიდან. უფასო ვერსია არის სრულიად საკმარისი. და იმედია ყოველს გამოწერილი გაქვთ ოღონდ და დავიწყოთ. ჩავწერ ჩემს Rstudio-ს.
Rstudios ro chartavt, unda iqos eseti, uprostorat sheizleba es პირველ ჩართვაზე იყოს მხოლოდ სამი ესე ვთქვათ ფანჯარა. მეოთხეს გახსნა შეიძლება აქედან, პლუს დააჭერთ და R-script-ს აირჩევთ, ან ფაილი, new ფაილი და R-script. და გახსნით სამ ფანჯარას. მოდი თითოეულ ფანჯარაზე მოგიყვებით. პირველი არის R-script-ი, ეს არის სადაც წერთ და ვინახავთ კოდს. ეს ქვევით არის მთავარი ფანჯარა, რასაც კონსოლი ქვია და ეს არის სადაც არი ასრულებს ჩვენს მიერ მიცემულ ბრძანებებს. მაგალითად, თუ მინდა რომ ორს მივუმატო სამი, ჩავწერ აქ და აქვე ამომიგდებს პასუხს. თუმცა არ შეიძლება მთელი კოდი დაიწეროს ამ კონსოლში, უბრალოდ აქ არ ინახება კოდი, ამიტომ როდესაც რაღაცა პროექტზე მუშაობ, ძალიან მნიშვნელოვანია რომ თქვენი კოდი დაწეროთ ხოლმე აქ R-script-ში. მაგალითად 2+5 დავწერ 2+3 დავწერ აქ და აქედან უკვე გავაგზავნი არ კონსოლში რომ აღასრულოს ეს ბრძანება. ამის გაგზავნა ხდება აქედან, შეგიძლიათ მანს დააჭიროთ და აი აქ ამომიგდებს პასუხს, ან ასევე შეგიძლიათ დააჭიროთ Windows-ზე Control Shift-ს, Control Enter-ს უბრალოდ. Да, ისევ ამოაგდებს პასუხს, ან თუ მაქს ხმარობთ ვინმე კომენდი და ენთერი არის. ამ პანჯერას რაც შეეხება, აქ არის სამი თები, როგორც ვხედავთ, environment, history და connections. Environment თები აჩვენებს ყველა იმ აქტიურ ობიექტებს და ცვლადებს, რასაც მუშაობის პროცესში უქმნით ხოლმე. History-ში ნახულობთ იმ მოქმედებებს და ბრძანებებს, რაც უკვე გავაკეთეთ, ანუ ისტორიას ინახავს ჩვენი ბრძანებების. ხოლო connection-ებში რამე online და მონაცემთა ბაზასთან თუ ხართ დაკავშირებული, აგმოგიგდოთ ხოლმე აქ. ქვევითა პანჯარაში აქვს ხუთი თები, ფაილები, ანუ თვითონ კომპიუტერში რამე ფოლდერთან თუ გახართ დაკავშირებული, აქ ამოაგდებს ხოლმე. ფლოტებში რამე charts თუ დავხატავთ, აქ გვიჩვენებს. packages არის პაკეტების სია, რაც უკვე ჩაწერილი გვაქვს R-ში და აი ამ მობზიჭკით შეგვიძლია ჩავთოთ ხოლმე კონკრეტული პაკეტი ან გამორთოთ. Help-ში არის რაიმე კითხვა თუ გვაქვს ართან დაკავშირებით ან რომელიმე ფუნქციასთან ან პაკეტთან დაკავშირებით, აქ ამოგვიგდებს ხოლმე ამის შესახებ ინფორმაციას. და ვიუერი უბრალოდ ადგილობრივ ლინკებთან კავშირს გვაჩვენებს. მოდი პირველი რაც ყოველთვის უნდა გააკეთოთ ხოლმე, როდესაც Rstudios გახსნით, არის სამუშაო ფოლდერის დაყენება. ამის გადაკეთება ხდება ესე. ფუნქცია არის get wd. ანუ get working directory. ამას რომ გააგზავნით კონსოლში, აქ ამოგვიგდებს რა ფოლდერი მაქვს დაყენებული, ანუ ხო რა კონკრეტულ ფოლდერში მუშაობ. ანუ თუ დავასეივებ ჩემს სკრიპტს, რა ფოლდერში შეინახავს, ან რამე მონაცემების გახსნა თუ მინდა, რა ფოლდერიდან გახსნის Rstudio. ამ შემთხვევაში ვხედავთ რომ ვარ users Mariam Asatiani-თან დაკავშირებული, რაც აქ არ მინდა რომ ვიმუშავო, მინდა რომ ვიმუშავო აი აქ დესკტოპზე მაქვს გახსნილი Arglade-ის ფოლდერი, სადაც შენახული მაქვს დღეისთვის განკუთვნილი ორი დოკუმენტი და მინდა რომ ვიმუშავო კონკრეტულად ამ ფოლდერში. ამისთვის გავაკეთებ დავწერ ფუნქციას set wd და ბჭალებში მივუთითებ იმ ფოლდერის სახელს, რომელიც მინდა რომ რომელსაც მინდა რომ დავაკავშირო. ამას დავაკოპირებ და დავუწერ desktop და ჩემი ფოლდერის სახელს არ ladies გონი ესე ქვია ხომ? კი. და ბრწყალებს დავხურო. ახლა ამას გავაგზავნი კონსოლში და ახლა რომ შევამოწმო უკვე რა ფოლდერი მაქვს დაყენებული, წესით უნდა ამომიგდოს ეს ფოლდერი, რომელიც დავაყენე. ანუ ეხლა რამე სკრიპტს, რასაც შევინახავ, შეინახავს იმ ფოლდერში. მოდი გავხსნათ დღეისთვის განკუთვნილი სკრიპტი. კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანიაც უნდა ისადეთ, არის კომენტარების წერა, როგორ ხდება R-ში. კომენტარის დასაწერად პირველად წერთ აი ჰეშტეგის თუ დიეზის ნიშანს და სხვა ფრად წერს კონსოლი,
სხვაფრად იწერება სკრიპტში, მაგალითად ეს არის კომენტარი. Და თქვათ მე თუ დავწერე რამე ძანება, როდესაც ამას გავაგზავნი კონსოლში, აღასრულებს მხოლოდ 2+3 და კომენტარზე არაფერს არ გააკეთებს. ეს კომენტარები ძალიან მნიშვნელოვანი არის, იმიტომ რომ როდესაც ძალიან დიდ პროექტზე მუშაობ და ძალიან დიდი მოდელები გაქვს დაწერილი და ძალიან დიდი კოდი არის, შეიძლება იმ მომენტში გახსოვდეს რა დაწერე, თუმცა ერთვის მე რომ მიუბრუნდე, საერთოდ არ იცოდე რა გააკეთე, ამიტომ მნიშვნელოვანია რომ კომენტარები მიუწერო იმისთვის, რომ თქვა ეს რომ მიეწერო ეს კოდი რას აკეთებს, ან ეს ფუნქცია რას ასრულებს თქვენთვის მომავალში და ასევე სხვა ხალხმა რომ შეხედოს და შეძლოს თქვენი კოდის საკითხვა. იმიტომ რომ ყველა ფუნქცია, ყველა მარიცის რას ნიშნავს და ნებისმიერი რაღაცის კოდი შეიძლება ბევრ სხვადასხვანაირად დაიწეროს, ამიტომ მნიშვნელოვანია ხოლმე რომ კომენტარები მიუწეროთ. Моди ეს პატარა რაღაცასაც გასწავლით. მე პირადად თეთრი ფონი ძალიან მიძაბავს ხოლმე თვალებს და ამის შესვლაც შეიძლება Rstudio-ში. აი Rstudio-ში შეხვალ preferences, appearance და აქედან შეგიძლიათ აირჩიოთ ნებისმიერი ფონი. მე ძირითადად მიყენია ხოლმე ეს უფრო შავი ფონი, რომელიც უფრო სასიამოვნოა ხოლმე ჩემი თვალებისთვის, მაგრამ დღეს ვიმუშავოთ თეთრზე. ხო, თუ სამუშაო ფოლდერის დაყენების გზა, ერთ-ერთი გზა არის კოდის დაყენება, მაგრამ ასევე შეგიძლიათ რა exception set working directory და აქედან აირჩიოთ დირექტორია თუ არ იცით ეს ხაზი როგორ დაწეროთ და აქ მიუთითებთ ფოლდერს რომელიც გინდათ და open და დააყენებს ამ სამუშაო გარემოს. ასევე ძალიან მნიშვნელოვანი ფუნქცია არის help-ის ფუნქცია. მაგალითად, თუ არ ვიცით getwd რას აკეთებს, რაღაც ფუნქცია შეგვთ რომელიც არ ვიცით რას აკეთებს, შეგვიძლია დავწეროთ help და ბრალებში ზოგ ფუნქციას არ ვიცით რა ვწერები, ზოგს კი getwd. და როდესაც ამას გავაგზავნი, აი აქ help-ის ტებში ამომიგდებს ინფორმაციას ამ კონკრეტული ფუნქციის შესახებ. და შეგიძლიათ წაიკითხოთ ამ ფუნქციის შესახებ, რამე არგუმენტები თუ ჭირდება, რას აკეთებს და ასე შემდეგ. მეორე გზა იმისა, რომ დახმარება მოიციოთ Rstudio-ში, არის უბრალოდ კითხვის ნიშანი რომ დაწეროთ და ზუსტად იგივე აკეთებს ესეც. ამომიგდებს აქ რას აკეთებს ეს კონკრეტული ფუნქცია. მოდი ახლა შევხედოთ მარტივ ოპერაციებს R-ში. აი აქ არის ჩამონათვალი იმ მარტივ ოპერაციებისა ზოგის, რომელიც არში შეიძლება გაკეთდეს, ეს არის მიმატება, გამოკლება, გამრავლება, უდრის, არ უდრის და ასე შემდეგ. რამდენიმე მაგალითი გავაკეთოთ. თქვათ მოდი გავაკეთოთ 1011, გავამრავლოთ 1011. და პასუხს ამიგდებს აქ. ძალიან საინტერესოა ერთიანების ერთიანებზე გამარობა, იმიტომ რომ ყოველთვის ესეთი პეტერნი არის ხომ 1, 2, 3, 4, 3, 2, 1. ან თუ გავამრავლებთ 11111, 11111-ზე გვექნება 1, 2, 3, 4, 5, 3, 2, 1 და ასე შემდეგ. შეგვიძლია გავაკეთოთ სხვა ოპერაციების, მაგალითად 1+3 გავყოთ 7-ზე, ხარისხად 2. და ესეთ პასუხს მივიღებთ. და ასე შემდეგ. მოდი ახლა ამოვხსნათ კვადრატული განტოლება x კვადრატს + x - 1 უდრის 0. ამ შემთხვევაში, ანუ ეს არის აი ამ ტიპის კვადრატული განტოლება ax კვადრატს + bx + c უდრის 0, სადაც a უდრის 1, b უდრის 1 და c უდრის -3. ეს ქვევით ორ ხაზსაც ხედავთ, ეს არის დისკრიმინანტით კვადრატული განტოლების ამონახსნი. როგორც ვთქვით, ორი ამონახსნი აქვს, ერთი არის პლუსით და მეორე არის მინუსით. და ამ კოდს რომ გავაგზავნი, ამ კვადრატული განტოლების ამონახსნებს დამიბრუნებს, რომელიც ერთი არის 0.6 და მეორე არის -1.6. მოდი ახლა ამოვხსნათ სხვა კვადრატული განტოლება 2x² + 3x - 1 = 0.
ესეც იგივე ყვატული განტოლება, სადაც a უდრის 2-ს, b უდრის 3-ს და c უდრის -1-ს და იმისთვის რომ ამოხსნა ეს კვადრატული განტოლება, ეს ორი ამხელა ხაზი კიდევ თავიდან უნდა დავწერო. გავაქსავნო კონსოლში და მომიგდებს პასუხებს. ეს QRT არის square root, ანუ ფესვის ამოღების ფუნქცია. ხა კიდევ თუ კიდე სხვა კვადრატული განტოლების ამოხსნა მინდა, კიდევ ეს ორი ხაზი თავიდან უნდა დავწერო, ან შემიძლია რომ უბრალოდ ზოგადი ამონახსნი დავწერო და შევქნათ ცვლადები და ყოველი კვადრატული განტოლების ამოხსნის დროს მხოლოდ ამ ცვლადებს შეუცვალო სახელი და აი ამ ორი უზარმაზარი, ну, ასე უზარმაზარი, მაგრამ დიდი ხაზის დაწერა აღარ მომიწევს. ძალიან ხშირი შეცდომები, რაც არში ხშირი, ყველაზე ხშირად უშვებენ ხოლმე, ძალიან გამოცდილი პროგრამერებით არის ფრჩხილების არათანაბარი რაოდენობა, ან მინუსის მაგივრად პლუსის დაწერა და მე ეს აქტებს ხოლმე მთელ ერორებს, ამიტომ რაც უფრო ნაკლები ესეთი ძელი კოდების დაწერა მოგვიწევს, მით უფრო უკეთესია ხოლმე და მით უფრო მარტივად და მარტივად წასაკითხი კოდია და უფრო ლამაზი კოდია. ამიტომ მოდი ვისწავლოთ როგორ უნდა შევქნათ R-ში ცვლადები. ცვლადის შექმნა ხდება აი ამ სიმბოლოთი, ნაკლებობის ნიშანი და ტირე. მაგალითად, შემიძლია შევქნათ ცვლადი A და რომელსაც მივანიჭებ მნიშვნელობას -1. ეს მოხდება. ესე როგორც ნახავთ, როცა ამას დავწერ, Rstudio არაფერს არ ამომიგდებს. იმისთვის რომ რამე ამომიგდოს, შემიძლია დავწერო print ფუნქცია და a და ეხლა ამომიგდებს რომ a არის 1, ან შემიძლია უბრალოდ a დავწერო და იგივენაირად ამომიგდებს 1. მეორე გზა როგორც შეიძლება შევქნათ ცვლადი არის უდრის სიმბოლოთი, ტოლობის სიმბოლოთი. ანუ რომ გავაკეთოთ თქვათ a უდრის 2-ს. ხომ ექნება რომ a არის 2, თუმცა ძალიან ერთდებიან ხოლმე ამ ტოლობის ნიშნის გამოყენებას, ხშირად უფრო ხშირად იყენებენ ხოლმე ამ სიმბოლოებს ცვლადების შესაქმნელად, იმიტომ რომ ცოტა შეიძლება გარკვეულობაში გადაგიყვანოს, რადგან ტოლობა უფრო ტოლობისკენ მიყავხარ. Rstudio-ში ტოლობის სიმბოლო არის 2 უდრისი ერთად. მაგალითად, თუ დავწერ 1 უდრის 2-ს, ამომიგდებს false, ანუ 1 არ უდრის 2-ს, ამიტომ ეს არის 0. თუ დავწერ 1 უდრის 1-ს, ამომიგდებს რომ ეს არის სწორი ლოგიკური გამონათქვა. ამიტომ ეს სამნიშნულია და იმახსოვროთ, 1 ტოლობის ნიშანი არის ცვლადის შექმნისთვის, ხოლო 2 ტოლობის ნიშანი არის ტოლობისთვის, ანუ უდრის. მოდი შევქნათ ეს სამი ცვლადი. A იქნება 1, B იქნება 1 და C იქნება -1. და ახლა დავწერ კვადრატული განტოლების ზოგად ამონახს, ანუ იმის მაგივრად ზევით მქონდა კონკრეტული ციფრები 1, 1 და -1. ამ შემთხვევაში მე დავწერ უბრალოდ B-ს, A-ს და C-ს გამოვიყენებ და ამას რომ გავაგზავნი კონსოლში დამებრუნებ ზუსტად იგივე პასუხებს, როგორც პირველ შემთხვევაში დამებრუნა 0.x, -1.x და -1.x. ახლა თუ მინდა სხვა კვადრატული განტოლების ამოხსნა, იმისთვის რომ ეს თავიდან დავწერო, უბრალოდ შემიძლია ცვლადებს შევუცვალო მნიშვნელობა, როგორც აქ ჰქონდა დავწერ a უდრის 2-ს, b უდრის 3-ს და c იყო ისევ -1. ამას თავიდან გავაგზავნი და ამ პასუხებსაც ამ ნახსნას თავიდან გავაგზავნე და დამებრუნებს პასუხებს. ცვლადებს რომ შევქნით, ის ცვლადები, რომლებსაც ვქნით აი აქ environment-ში აგდებს ხოლმე, ახლა შექმნილი მაქვს A, B და C. თუ ცვლადის, თუ თქვენს კოდში გამოიყენებთ ცვლადს, რომელიც ჯერ არ გაქვთ შექმნილი, ამ აგდებს ხოლმე errors, მაგალითად X-ი, რადგან არ მაქვს შექმნილი, ეს რომ გავაგზავნო, ამომიგდებს რომ X-ი არ არის ობიექტი, X-ი არ არის შექმნილი. ძალიან მნიშვნელოვანია ხოლმე ამ ერორებს მიაქციოთ ყურადღება, იმიტომ რომ რამე კოდს თუ არასწორად დაწერთ, არის ყოველთვის გეუბნებათ ხოლმე რა არის შეცდომა, ან სად არის შეცდომა, რომ მერე თქვენი იპოვოთ და გამოასწოროთ. არსებობს რაღაცა ობიექტები, რაც R-ში უკვე შექმნილი არის, მაგალითად pi, ამოგდებს 3.14, ამას წინასწარ შექმნა არ ჭირდება. და ეს არის ცვლადების შექმნისას არის საოცრებელი რომ ერთასოიანი სახელი კონდეს ცვლადს, მაგალითად
შეიძლება გააკეთო ამონახსნი 1, ამონახსნი 2 და ფუნქციის და არა მარტო ერთი ციფრი მიანიჭო, არამედ მთელი ესეთი განწყობა. და ამ შემთხვევაში რომ დავწერ ამ შემთხვევაში თუ დავწერ ამონახსნი 1, ამომიგდებს პასუხს ჩვენს კვადრატულ განწყობაზე. Რამე კითხვები ხომ არ გაქვთ ამ ნაწილთან დაკავშირებით? დინახო რამე კომენტარები თუ არის. რადგან სკრინი მაქვს დაშარებული, მგონი არ მიგდებს. ამიტომ რამე კითხვა თუ გექნებათ, ხომ აღარ მიკითხოთ, უკეთესი იქნება მოწერას. აი, გავაგრძელებ, თუ კითხები არ არის ამ ნაწილთან დაკავშირებით, მოდი გადავიდეთ ფუნქციებზე. აი, აქ არის რამდენიმე ის ფუნქცია, რომელიც არს უკვე მოყვება, ანუ Rstudio-ს რო გადმოწერთ, ეს ფუნქციები მოყვება ხოლმე და ეს არის მხოლოდ რამდენიმე მაგალითი, კიდევ ძალიან ბევრი საბაზისო ფუნქცია. ესენი არის paste, 3, min და ასე შემდეგ. ეს შეგიძლიათ მე თქვენით ამ პრეზენტაციაში შეხვიდეთ და თქვენი ვარჯიშოთ ამ ფუნქციებზე. ახლა რამდენიმე მაგალითს გავაკეთებ, მაგალითად 3-4-ს თუ დაწერ, ამოგიგდებს 2-იანი და 4-იანის ჯამს. რაც არის 6. შეგიძლია უბრალოდ მიმატებით დაწერო, შეგიძლია ფუნქცია გამოიყენო. Square root-ის ფუნქციაც მოდი გავაკეთოთ. Square root, ანუ კვადრატული ფესვი 154-დან. ამოგვიგდებს 12, x minus 5, ეს არის absolute value, ქართულად ამოვიწყდა როგორ არის, მოდული, მგონი. ამას რო გავახსენოთ, ანუ minus 5-ის absolute value არის 5. და ასევე ლოგარითმის ფუნქციაც არსებობს. მაგალითად, ლოგარითმის ლოგარითმი არის 2.1. ასევე შეგვიძლია რა უბრალოდ ფუნქცია ცვლადი შევქნათ. ამ შემთხვევაში არი იყოს 8 და შეგვიძლია არის ლოგარითმი ვიპოვოთ და არა კონკრეტული ციფრი ჩავწეროთ. როდესაც ლოგარითმის ფუნქციას ესე პირდაპირ წერთ, აგდებს ხოლმე ლოგარითმე ლოგარითმს ფუძით i. ანუ თუ გვაინტერესებს კითხვები, თუ გვაინტერესებს ლოგარითმის შესახებ მეტი ინფორმაცია, უბრალოდ შეგვიძლია კითხვის ნიშანი და ლოგ გავაკეთოთ აქ ჰელპის პანჯარაში, ამოგვიგდებს. აი აქ ხედავთ რამდენიმე გზას, როგორ შეგვიძლია გამოვიყენოთ ეს ფუნქცია. შეგვიძლია უბრალოდ ლოგარითმი 8 დავწეროთ და ამოგვიგდებს e რა ხარისხად უნდა იყოს, რომ მიიღო 8. ლოგარითმი 8. და ასევე შემიძლია გავაკეთო ლოგარითმი ფუძით და მივუთითო სხვა ფუძე. მსგავსად გვაინტერესებს რვის ლოგარითმი, როდესაც ფუძე არის თქვა 2. და ამომიგდებს პასუხს 3, ანუ 2 უნდა აგვიყვანო სამხარისხად, რომ მივიღო 8. ასევე R-ში შეგვიძლია დავწეროთ, ანუ base-ი გამოტოვა და პირდაპირ დაწერო მაგალითად log 8 ძიმე 2 და ზუსტად იგივე პასუხს დააბრუნებს. და ასევე აი აქ ხედავთ, რომ შეიძლება გამოიყენო log 2 ფუნქცია, რაც იგივეს გააკეთებს. log 2 რვის იქნება 3. ანუ ნებისმიერ ფუნქციაზე ამ ფუნქციის შესახებ ინფორმაცია და გამოყენება შეგიძლიათ ამ ჰელპის პანჯარაში ნახოთ. და ასევე არსებობს ერთი ესეთი ფუნქცია args log, რაც გაჩვენებს რა არგუმენტებს იღებს ეს ფუნქცია. მაგალითად ამ შემთხვევაში თუ დავწერ args logs, აქ ამიგდებს როგორ უნდა გამოიყენოთ ეს ფუნქცია, ანუ ფუნქციის სახელი და შემდეგ რა არგუმენტებს იღებს. ანუ ამ შემთხვევაში x-ი რისი ლოგარითმის გვინდა და ფუძე რისი მიხდება გვინდა. ასევე შეიძლება შეგვხვდეთ ან დაწეროთ expression-ები, სადაც ერთზე მეტი ფუნქცია იყოს, მაგალითად ამ შემთხვევაში log
3-5-ის ჯამის ლოგარითმის ნახვა. ამ შემთხვევაში შიგნით რაც არის ფრჩხილებში პირველი იმ ფუნქციას ასრულებს არის, ხოლო შემდეგ გარეთ რაც არის იმ ფუნქციას ასრულებს. Ანუ ეს რო გავაგზავნო, გამოგვიგდებს ლოგარითმს 3-5-ის ჯამის, ანუ 8-ის ლოგარითმს. Და იგივე პასუხია, რაც აქ ვიღებდი ხოლმე. Ახლა როგორ გავიგოთ ობიექტთა კლასები? არსებობს ბევრი ობიექტთა კლასი, ანუ ამ შემთხვევაში მხოლოდ ციფრებს ვაკეთებდი, მაგრამ შეიძლება სიტყვა იყოს, ქარაქტერები, ან ვექტორი. Რიცხვები იყოს სიმბოლოები და შეიძლება იყოს ასევე ლოგიკური კლასი. აი აქ კლასის გასაგება, ობიექტთა კლასის გასაგება არსებობს ფუნქცია class და თუ შევქმნი class as the დავარქმევ ors. Შემდეგ class A ფუნქცია ამომიგდებს რა კლასი არის ეს A, ანუ ეს არის ნუმერი, ანუ არის ციფრი. შეგვიძლია ასევე შევქნათ მაგალითად B იყოს რაღაც სიტყვა მარიამი და როდესაც დავწერ class B, მეტყვის რომ ეს არის character, ანუ არის სიმბოლოები. Მოდი ახლა ნახოთ როგორ შეიძლება R-ში შევქნათ ვექტორები. ვექტორების შესაქმნელად გამოიყენება ეს C ფუნქცია. და აი ამკოც რო გავაგზავნი. Და შემდეგ V. შემდეგ V ერთს დავწერ, ამომიგდებს ამ ვექტორს, რომელიც ახახანს შევქმენი. ვექტორები იგებენ როგორც ციფრებს და რიცხვებს, ასევე შეგიძლიათ დაწეროთ სიმბოლოები, როგორც ამ შემთხვევაში არის ABC. Да, я к V2 გავაკეთე, ამომიგდებს ჩვენს ახალშექმნილ ABC-ს. ასევე შემიძლია ნახო გავიგო ამ ვექტორის კლასი. კლასი V1 ამომიგდებს ნუმერს და კლასი V2 უნდა ამომიგდოს ქარაქტერი, რადგან შეიცავს სიმბოლოებს. ასევე შეგვიძლია შევქნათ ხოლმე მატრიცები. მატრიცის შესაქმნელად გამოიყენება ფუნქცია matrix და ასევე ვექტორის შესაქმნელი ფუნქცია C. ამ შემთხვევაში მიუთითებთ მატრიცის ფუნქციაში, შეგვიძლია მიუთითებთ ვექტორის ფუნქციას და ასევე ძიმის შემდეგ უნდა გამოყოთ რამდენი რიგი გვინდა რომ გქონდეს ამ ფუნქცია ამ მატრიცას და რამდენი სვეტიველი გვინდა რომ გქონდეს ამ ფუნქციას. ამ შემთხვევაში მითითებული მაქვს 2 და 3. და ამას რომ გავაგზავნი და M1-ს დავაბეჭდინებ, ამომიგდებს ესეთ მატრიცას. შეგვიძლია შევცვალოთ, რომ რიგი გვინდა იყოს 3 და მაგალითად სვეტი იყოს 2. და ამ შემთხვევაში ამომიგდებს აი ესეთ მატრიცას, ანუ ამოკირავებული იგივე მატრიცა იქნება. ეს არის რამდენიმე მაგალითი იმ ოპერაციების და საბაზისო ოპერაციების და ფუნქციების, რომელიც Rstudio-ს უკვე მოყვება ხოლმე. თუმცა, როგორც გითხარით, ძალიან ბევრი მომხმარებელი ყავს R-ს და უკვე 15000-ზე მეტი ახალი დამატებითი პაკეტი არის შექმნილი R-ში. ეს პაკეტების ახალი დამატებითი პაკეტების გადმოწერა ხდება ამ ფუნქციიდან install packages, თუ იცით რა სახელი ქვია ამ პაკეტს, მაგალითად ამ შემთხვევაში მოდი გადმოწეროთ DSLabs. როდესაც ახალ პაკეტს იწერ, აუცილებლად install packages რომ დაწერ, შემდეგ ჭყალებში უნდა მიუთითო პაკეტის სახელი. ამას რო გავაგზავნი, დაიწყებს დაიწყებს ამ პაკეტის გადმოწერას, ცოტა ხანახან დრო ჭირდება ხოლმე და ძალიან ბევრ წარწერას აგდებს აქ გადმოწერის მომენტში, მაგრამ ეს ანუ შეიძლება შეგიშლოთ, ანუ ერორი არ არის. და როდესაც პაკეტს გადმოწერთ, ეს პაკეტი აი აქ package-ების სიაში გამოჩნდება. თუმცა იმისთვის, რომ უფრო ჩქარა იმუშაოს არ მაგრამ დაზოგოთ მეხსიერება, ყველა პაკეტი არ არის ხოლმე ერთდროულად ჩართული, ამიტომ კი გადმოწერეთ ეს პაკეტი, მაგრამ ახლა უნდა გამოვიძახოთ ეს პაკეტი, რომ შევძლოთ მისი გამოყენება. გამოძარება ხდება library ფუნქციით. და როდესაც library ფუნქციას წერთ, უკვე ბჭყალები აღარ არის საჭირო და ამას გავაგზავნით და ახლა უკვე შემიძლია გამოვიყენო ყველა ის ფუნქცია, რაც ამ DSLabs პაკეტში შედის. ეს არის ერთი გზა, ხოლო მეორე გზა იმისა, თუ როგორ უნდა ჩართო ახალი პაკეტი, არის უბრალოდ ამ packages-ის სიაში შეხვიდე მოზებნო ის პაკეტი, რომელიც
გადმოწერეთ და აი ამ ციჭკის ჩართვით და გამართვით ზუსტად იგივე საკეთებ, რაცაც ეს library ფუნქცია აკეთებს. იმედი, რამე კითხვები ხომ არ გაქვთ ამ ნაწილთან დაკავშირებით? გამარჯობა, მე მაქვს ერთი შეკითხვა. Yeah, ვექტორში კონკრეტული წევრი როგორ აღვნიშნოთ? აი დავუშვათ ვექტორის მესამე წევრი, რაც ციფრიც არის. ერთი წუთი თუ არ ვწდები, ზუსტად არ მახსოვს, მაგრამ ვთქვათ ეს ვექტორი თუ მაქვს, ორ წერტილის მითითებით ხდება ხოლმე კონკრეტული მაგალითად V2 ორი წევრის სამი, ესე რომ გავაკეთე, არა, V2 ჩხილებში სამი. აი არა, მოდი ამას V1-ი მქონდა. ზუსტად არ მახსოვს და ამას მოვიწერ და გეტყვით, ვინმე თუ იცით, თუ გვიპასუხებთ, კარგი იქნება. შეიძლება სხვანაირი ჭალები იყოს. ა კი, ესეთი კვადრატული ჩხილების გამოყენებით ხდება. გამოძახება მესამე წვერის, მესამე წვერი არის 3. V1-ის მეოთხე წვერი არის 4. დავამიგდებს 4-ს. მოდი უფრო სხვანაირი ფუნქცია, სხვანაირი ვექტორი რო შევქნათ, ე იყოს და აქვე გავაკეთო V4, უნდა მომიგდეს ისევ 1. ხო, ანუ ამ ჭალების გაკეთებით ხდება ხოლმე კონკრეტული წვერის გამოძახება. დიდი მადლობა. და კარგი კითხვა იყო, ორ წერტილი რო ვახსენე, ორ წერტილის შემთხვევაში ხდება ხოლმე კონკრეტული პაკეტიდან ფუნქციის გამოძახება, იმიტომ რომ რაღაც ფუნქციები არის ხოლმე, რომელიც რაღაც ფუნქციის სახელები არის ხოლმე, რომელიც სხვადასხვა პაკეტებში გვხვდება და შეიძლება საერთოდ სხვადასხვა რაღაცას აკეთებს. მაგალითად, სამ ფუნქცია ერთ პაკეტში შეიძლება იყოს მიმატება და სხვა პაკეტში იყოს გამრავლება. Ну, ეს არ შეგხვდება ალბათ, მაგრამ შეიძლება ესეთ ფუნქციები შეგხვდეს. და იმისთვის, რომ აი თუ ორივე პაკეტი ჩართული გვაქვს და ამ ორ პაკეტში ეს ერთ და იგივე სახელწოდებით ფუნქცია, აი იმისთვის, რომ არ დაიბნეს და კონკრეტულად იცოდეს, რომელი ფუნქციის შესახებ ეუბნები, უნდა მივითითო ხოლმე ფუნქციის პაკეტის სახელი, მაგალითად რაღაცა evaluate პაკეტი გვაქვს. და შემდეგ ორი წერტილი და ფუნქციის სახელი სამ. ანუ კონკრეტულ შემთხვევაში არ ვიცი მართლა არის თუ არა ეს ფუნქცია ამ პაკეტში, ამიტომ არ აღვასრულებინებ ამას, მაგრამ თუ სხვა პაკეტიდან გვინდა იგივე ფუნქციის გამოძახება, ვთქვათ პაკეტს უკვია ladies, ორი წერტილით მივუთითებთ, რომ კონკრეტულად არ ladies პაკეტიდან გვინდა სამის ფუნქცია და არა evaluate-ის პაკეტიდან გვინდა სამის ფუნქცია. თუმცა შედარებით იშვიათია ხოლმე მსგავსი შემთხვევები და ამიტომ უბრალოდ ფუნქციის სახელი პირდაპირ დაწერა საკმარისია იმისთვის, რომ ეს ფუნქცია გამოიყენო. თუმცა errors თუ ამოგიგდებთ, შეიძლება იყოს ერთ-ერთი მიზეზი რატომ. ახლა DSLabs, რომ პაკეტი რომელიც ახლა გადმოწერეთ და დავაკენეთ, შეიცავს მონაცემებს, რომელსაც ქვია murders. ეს მონაცემები რომ გამოვიზახოთ, შეგვიძლია გამოვიყენოთ data ფუნქცია. და data murders რო გავაკეთებთ, აი აქ ჩაგუწდება, რომ ეს data დამ დატას კითხულობს Rstudio ახლა. რომ ნახოთ რა კლასის არის ეს მონაცემები. Class murders რო გავაკეთებთ, ეს ობიექტი ამგვიგდოს, რომ ეს არის მონაცემთა ჩარჩო. მონაცემთა ჩარჩო. ასევე ძალიან ბევრი სხვადასხვა ფუნქცია არის, იმისთვის, რომ სანამ მუშაობას დაიწყებ მონაცემებზე, უბრალოდ დაათვალიერო ეს მონაცემთა ჩარჩო, რას გაძლევს. ერთ-ერთი ფუნქცია არის str, რომელიც აღნიშნავს სტრუქტურას და რო დავწეროთ str murders, ხათ ამიგდებს ეს მონაცემთა ჩარჩო რა სტრუქტურა სტრუქტურის არის. აი გვიწევს, რომ არის 51 ობზერვაცია და 5 სხვადასხვა ცვლადი. და ეს 5 ცვლადი არის შტატი, აბრევიატურა, რეგიონი, მოსახლეობა და total.
აი ამ შემთხვევაში მე არ ვიცი ეს total რას ნიშნავს, ანუ რისი total არის, ამიტომ ამ მონაცემთა ჩარჩოს შესახებ მინდა რომ წავიკითხო ინფორმაცია და იგივე ფუნქციის გამოყენებით help-ის ან უბრალოდ კითხვის ნიშანის გამოყენებით შემიძლია წავიკითხო murders შესახებ ინფორმაცია. მოდი help-ს გავაკეთებ. Help-ს murders. და აი გამიგდებს რაზე არის ეს მონაცემები საერთოდ და გვიწერია რომ ამ მონაცემებში შესულია ეს მონაცემები გაკეთებული FBI-ის რეპორტების მიხედვით და გვაჩვენებს რამდენი ადამიანი მოკლეს ცეცხლსროლი იარაღით სხვადასხვა შტატებში და ასევე გვაჩვენებს სხვადასხვა შტატების მოსახლეობას. აქ გვიწერია რა შეიცავს, რა ველებს შეიცავს და გვიწერია რომ ეს total არის რაოდენობა ცეცხლსროლი იარაღის მოკლით სხვადასხვა შტატებში. ასევე შეგვიძლია სტრუქტურის გარდა გამოვიყენოთ head ფუნქცია, რომელიც ამოგვიგდებს პირველ რამდენიმე ხაზს ამ მონაცემების. ამ შემთხვევაში მხოლოდ 51 მონაცემი გვაქვს, ამიტომ მთლიანი მონაცემებიც რომ წავაკითხოთ, ალბათ ძალიან ცუდი არ იქნება, მაგრამ არის ხოლმე მონაცემები, რომლებიც ათასობით რიგი არის და ამ შემთხვევაში მთელი მონაცემების გახსნა ძალიან დიდ დროსაც წაიღებს და ბევრი ფუნქციები არ იქნება, ამიტომ უბრალოდ სტრუქტურა რო ნახო და როგორ გამოიყურება ეს მონაცემთა ჩარჩო, შეგვიძლია head გამოიყენო და პირველ რამდენიმე ხაზს ამოგვიგდებს. ამ შემთხვევაში head murders რო გავაკეთო, აი აქ გვაქვს ამოგვიგდებს როგორ გამოიყურება ეს მონაცემთა ჩარჩო, ანუ სვეტებად გვაქვს ეს ველები და რიგებად არის შტატების ჩამონათვალი და გვიჩვენებს შტამ შტატს ეს შტატი რა რეგიონში მდებარეობს და მოსახლეობა რამდენია და სულ რამდენი ადამიანი მოკლეს ცეცხლსროლი იარაღით 2010 წელს 2010 წელს მონაცემები. ასევე თუ არ ვიცი რა სვეტები რა ველები არის ამ მონაცემთა ჩარჩოში, შემიძლია names murders გავაკეთო და უბრალოდ ამომიგდებს უბრალოდ ამომიგდებს ამ სვეტების სახელებს და უკვე ვიცი რა შედის რა მონაცემებია. ასევე თუ მინდა რომ მხოლოდ ერთი რიგი ნახო, ანუ მარტო მოსახლეობა თუ მაინტერესებს, გამოვიყენებ ამ და მონაცემთა ჩარჩოს სახელს, რომელიც არის murders და დოლარის ნიშანი და ეხა მივუწოდებ populations. population. და ამომიგდებს მხოლოდ და მხოლოდ აი ამ ერთ სვეტს, სადაც მოსახლეობის რაოდენობა შედის. ასევე იგივე შემიძლია გავაკეთო, თქო რეგიონები თუ მაინტერესებს მხოლოდ. ანუ დოლარის ნიშნით, დოლარის სიმბოლოთ ხდება კონკრეტული სვეტის მითითება. აი იგივე გავაკეთე კონკრეტულად. region. და ამოვიგდებს მხოლოდ ამ ერთსაც და ეს თანმიმდევრობა ზუსტად ემთხვევა მონაცემთა ჩარჩოს მონაცემებში, როგორი თანმიმდევრობითაც არის დავაგებული. ეს არის ძირითადად რისი ნახებაც მინდოდა დღეს. ასევე Google Drive-ზე, რომელიც გამოგიგზავნით იმეილით, უნდა იყოს ეს tasks eng script-ი. სადაც რამდენიმე სავარჯიშო არის, ესე ვთქვათ, რომელიც შეგიძლიათ ამ სესიის მერე თქვენ გააკეთოთ და ივარჯიშოთ იმ ფუნქციებზე და ოპერაციებზე, რომლებიც დღეს გავიარეთ. მინდა რომ რამდენიმე ხშირად დაშვებული შეცდომა ვახსენო. აუცილებლად წაიკითხოთ ხოლმე ერორებს, ასეთ ამოაგდებს არის, იმიტომ რომ გეუბნებათ რა შეგეშალათ და ანუ ხშირად ძალიან ყველაზე გამოცდილი არის პროგრამისტებიც ხშირად უშვება ხოლმე შეცდომას და აუცილებელია ხოლმე რომ ეს ერორები წავიკითხოთ, რას გვეუბნებიან. ასევე არში საჭირო არის ფრჩხილების დაბალანსება, როგორც გითხარით, ეს არის ერთ-ერთი ყველაზე ხშირად დასმული შეცდომა, შეიძლება ძალიან დიდი კოდი გეწეროს და არაღასრულოს არმა, იმიტომ რომ ფრჩხილები არ იყოს დაბალანსებული და ხშირად არის ხოლმე რომ საათობით ეძებენ ხოლმე შეცდომას და ბოლოს აღმოჩნდება რომ უბრალოდ ერთი ფრჩხილი აკლიათ სადღაც. ასევე როგორც ფრჩხილების შემოწმება არის მნიშვნელოვანი და შევამოწმოთ ბრჭყალებიც.
ხოთაშორს ზოგ კომპიუტერზე ორ ბჭალს იღებს ხოლმე, ზოგ კომპიუტერზე ერთ ბჭალს, ანუ ზოგი ამ ესე აკეთებს ქერექტერს, ზოგი უბრალოდ ერთი იმით, ანუ ერთი ბჭალით, და თუ რაღაც ერორს ამოგი ორი ბჭალით გიწერიათ რაღაც და ერორს ამოგიგდებ, შეიძლება იყოს რომ ერთი ბჭალით არის ასე წერი. ასევე დაუსრულებელ კოდებზე შეიძლება მოაგდეს ხოლმე ერორები, ანუ დაუსრულებელ დაასრულეთ კოდები სანამ ძალიან კონსოლში გააგზავნით, და ძალიან მნიშვნელოვანია რომ გამოიყენოთ Google-ი, იმიტომ რომ როგორც ვთქვით, არის შესწავლა, ანუ 15,000 პაკეტია და ყველა ფუნქციას ვერავინ არ ეძებს ვერ ისწავლის ალბათ, თუ ეგ არ არის, თუ არ დაჭდები და წლები იზეპირებ, და თავარია იცოდეთ რისი გაკეთება შეიძლება R-ში და შემდეგ უკვე შემდეგ უკვე დაგუგლოთ და ან თუნდაც არის ფორუმებზე და სხვა კითხვები და ხალხი დაგეხმარებათ თუ როგორ უნდა გააკეთოთ ის რისი გაკეთებაც გინდათ. ამიტომ რეკომენდაცია იქნება ჩემი ჩვენს შეხვედრებს ხშირად დაესწროთ ხოლმე, ანუ ყველა დამწყებთა დონე დამწყების დონის არ არის, შეიძლება ზოგი ძალიან რთულად მოგეჩვენოთ, მაგრამ თავარია ნახოთ რომ რისი გაკეთება შეიძლება, რომ მომავლისთვის რაღაც გაკეთება თუ მოგინებათ იცოდეთ რომ აი ამ რაღაცის გაკეთება შეიძლება არში და შემდეგ უკვე კოდის და ფუნქციების მოძებნა ძალიან მარტივია, იმიტომ რომ უამრავი ინფორმაცია არის ინტერნეტში. და ასევე გეტყვით რომ არ კოდის ინტერნეტიდან პირდაპირ გადმოკოპირება არ არის რეკომენდირებული, იმიტომ რომ შევა ვიღაცა მაკში დაწერა კოდი და სხვა, მაგალითად ორი ბჭალი არის იმასთან მუშაობს, შეიძლება შენთან ეს არ იმუშაოს, ან შეიძლება ინტერნეტის კოდში ძიმე იწეროს რაღაც არასწორად და მე თქვენ ერორები ამოგიგდოთ, ამიტომ პირდაპირ გადმოკოპირება ჯობია თქვენ დაწეროთ ხოლმე კოდი. უბრალოდ შეისწავლოთ ის კოდი რას აკეთებს. და სულ ეს არის პირველი სესიისთვის. ამის შემდეგ იქნება ორი სხვა შეხვედრა, ვიზუალიზაციაზე და სტატისტიკურ ანალიზზე, ძალიან საინტერესო შეხვედრებია და იმედია მაგასაც დაესწრებით. რამე კითხვები ხომ არ გაქვთ? ეს გამორთვა. ეს კონკრეტული ლექცია ალბათ დაიდება YouTube-ზე, ყოველ შემთხვევაში იწერება და რამე ტექნიკური ხავერსები თუ არ იქნება, დავდოთ ხოლმე. შემდეგი ჩანაწერების ვიდეოებიც, შემდეგი შეხვედრების ჩანაწერებიც გაკეთდება და იგივენაირად თუ რამე ხავერსი არ იქნება და არ ladies globally მიიღებს ამას, დადებენ YouTube-ზე. ჩვენს YouTube გვერდზე არის არამხოლოდ ქართული ლექციები, არამედ სხვა Airlady-ის ქვეყნებიდან ლექციებიც და თუ უფრო მეტი სწავლაგინებთ, რასაც ჩვენ შეიძლება არ გთავაზობდეთ, შეგიძლიათ ჩვენს YouTube გვერდზე ნახოთ და ასევე სხვა ძალიან ბევრი კარგი წყარო არის, მაგალითად Coursera-ზე ან edX-ზე ძალიან ბევრი კურსი არის შესახებ, რომელიც ასევე შეგიძლიათ გაიარეთ. ნახო, ეს ბჭალები სწორად მოგწერეს. ეს მოწერილი კითხვა მგონი სულ ეს იყო და თუ სხვა რამე კითხვა გაქვთ შეგიძლიათ ეხლა დამისვათ თუ არ და დავასრულოთ შეხვედრა. ე როგორ ჩანს არ არის კითხვები და დიდი მადლობა, იმედია ცოტა უფრო კომფორტულად ხართ ახლა Rstudio-სთან, ვიდრე მანამდე იყავით და გაიცანით ინტერფეისი, საერთოდ შეიძლება თავიდან საშიშად მოგეჩვენოთ ამდენი ციფრები და კოდები, რომელიც შეიძლება აიცოდეთ რას ნიშნავს. უბრალოდ გახსოვდეთ, რომ არის help-ის ფუნქცია აქ, რომელიც ყველაფერზე ინფორმაციას მოგცემთ, ინტერნეტში უამრავი წყაროა და ძალიან მარტივად თქვენთან შეგიძლიათ რომ განაგრძოთ არის სწავლა. და დიდი მადლობა ყურადღებისთვის. სულ ეს იყო. მარიამ, ახლა დავისვენებთ თუ პირდაპირ ლიკა გააგრძელებს, ვარიც როგორ გვაქვს დაგეგმილი. ორ საათს ამგონი რომ რომელ საათზეც არის დაგეგმილი, მაშინ გავაძლოთ, იმიტომ შეიძლება ვინმე არ დაესწრო ამ შეხვედრას, რომელსაც უნდა რომ ლიკას შეხვედრას დაესწროს და მაგ პროექტს შემოგვიერთდეს. კარგი, ანუ შესვენებას ვუყურებთ და მე მომწონთ. იგივე ლინკზე შეგიძლიათ დაბრუნდეთ, თუ გასულსაყრია, თუ გინდათ რომ აქ დაელოდოთ, უბრალოდ მიკროფონები რა დაამიუტოთ. დამთავრდა დაწყოთ უბრალოდ და შემდეგ დაბრუნდეთ აქ იქნებით. მადლობა ყურადღებისთვის, ნახვამდის.